Kardakaris projektis ertuiani shedegi ukve tsnobilia. Shida kartis mashtabit registratorebma amomrchevelta siebis 20% ukve daazustes. Projektis mimdinareobis paralelurat amomrchevelta siebis samushao versia sajaro xteba. Monatsemebis misagebat nebismierma politikurma partiam da arasamtarobo organizatsiam amomrchevelta siebis daazustebis uzrunvelqopis komisias unda mimartos. Da interesebul pireps soret is versia gadaetsemat ritas kardakaris printsipit siebis ustdeba. Registratorebma shida kartis regionshi 40000-de adamiani ukve gadaamotsmes. Ჩვენ დაახლოებით ივნისის 10-მდე უკვე გვეცოდინება ზუსტი ციფრი, თქვათ რამდენი ამორჩეველია შიდა ქართლში და კონკრეტულად უკვე გორში, კასპში, ხაშურში და ქარელში. ასევე ჩვენ იცით რომ გავასაჯაროვეთ ამორჩეველთა სიების სამუშაო ვერსია. მე ვერ ვიმივიღებ ვერცერთი ოპოზიციური პარტიისგან ვერანაირ ქილიქს, იმასთან დაკავშირებით რომ როცა მორჩება უკვე სიების გადამოწმება და შემდგომ იქნება უკმაყოფილება რომ თქვათ სიები ვერ დააზუსტა და იქნება გარკვეული უნდობლობა მათ მხრიდან, მე ვთავაზობ რომ ჩაერთონ ია რომ თქვათ რეგისტრაცია ისტატორებთან ერთად და ასევე ჩვენ მივცემთ მათ საშუალებას რომ კონდეთ სიები სამუშაო ვერსია ამომრჩეველთა სიების და ამის მიხედვით იხემძღვანელონ ამომიწია გორის 32 საარჩევნო უბნიდან 61 უბნის გადამოწმება. გადასამოწმებელთა სიაში ჩვენთან იყო 760 კაცი რაოდენობით. გადამოწმდა აბსოლუტურად ყველა. გადამოწმება ჩაიარა მართლაც 7 გარემოში. ყოველგვარი წესების დაცვით დამატებით სიებშიც შევიყვანეთ დაახლოებით 10 კაცის ოდენობით. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიაში განმარტავენ, რომ ინფორმაციის გასაჯეროების გადაწყვეტილება არჩევნებში მონაწილე პარტიების ინტერესმა განაპირობა. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ამ სიების ამ ეტაპზე გასაჯაროება, თუმცა ჩვენს მიერ მიწოდებული შესწორებები, რომელიც სავარაუდოდ იქნება ძალიან ბევრი მიწოდებული შესწორება, რამდენად იქნება შემდგომ ამ კომისიის მხრიდან გათვალისწინებული, ამაზე ჯერჯერობით ალბათ პასუხს ვერავინ ვერ გეტყვით. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების გორის ოფისის წარმომადგენლები ამომრჩეველთა სიების გასაჯაროებას დადებითად აფასებენ. ისინი კარდაკარის პროექტის მიმდინარეობაში აქტიურად არიან ჩართულნი. ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს ამომრჩეველთა სიების გადამოწმებას და დაკვირვებას, დავაკვირდით რეგისტრატორების შერჩევას, დავაკვირდით ტრენინგებს და ასევე ჩვენ საველე სამუშაოებზე გავყევით რეგისტრატორებს და დავაკვირდით იმას თუ როგორ მუშაობდნენ ადგილზე და როგორ ხორციელდებოდა ზოგადად ამომრჩეველთა სიების გადამოწმება. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისია კარდაკარის პრინციპით სიებს უკვე ერთითვეა ამოწმებს. პროექტი ქვეყნის ყველა რეგიონს მოიცავს. კვირის ბოლოს სიების 20%-ში უკვე შესწორებები შევა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის შიდა ქართლის ოფისის საბოლოო ვერსიას 10 ივნისისთვის გამოაქვეყნებს.